Ჩუქარი მოლდოვის საზოგადოებრივ მაუწყებელს საქართველოს პირველი არხისგან ტელევიზიას უფლება ექნება ზუსტად იმ შენობის ანალოგია აშენოს, რომელიც ჩვენი არხისთვის პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე შენდება. Საუბარია ხალხის ჩართულობით გამართულ კონკურსში გამარჯვებულ არქიტექტურულ პროექტზე, რომელიც ჩვენმა ტელევიზიამ მოლდოვის მაუწყებელს გადასცა. ხუთი წლის წინ გამარჯვებული პროექტის მიმართ ინტერესი თავად მოლდოვურმა მხარემ გამოთქვა. ჯერ კიდევ მაშინ, როცა დელეგაცია თბილისს სტუმრობდა. ევროპის მაუწყებელთა კავშირის წევრ ორ ტელევიზიას შორის გაფორმებული თანამშრომლობის ახალი მემორანდუმი სხვა მიმართულებებსაც მოიცავს. Საქართველოს პირველი არხის მოლდოვის საზოგადოებრივი მაუწყებლისა და თბილ ქალაქ პროექტის მენეჯერებმა სამმხრივ თანამშრომლობის მემორანდუმს მოლდოვის დედაქალაქ კიშინიოვში მოაწერეს ხელი. ამ მნიშვნელოვან მოვლენას თავად მოლდოვის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა უმასპინძლა. მემორანდუმი გულისხმობს საჩუქარს. საზოგადოებრივი მაუწყებელი მოლდოვის მაუწყებელს უსასყიდლოდ გადასცემს საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ თბილისში, ანა პოლიტკოვსკაიას ქუჩა 31-ში ასაშენებელი ახალი შენობის საჯარო კონკურსისა და შემდგომში საჯარო ტენდერის ფარგლებში შესყიდულ არქიტექტურულ და მის თანამდებ პროექტს. Ფიქრობ, რომ ნამდვილად ისტორიულ მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი. პირველი მემორანდუმი გულისხმობს ურთიერ თანამშრომლობას, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს პირველი არხის არქიტექტურული პროექტი, რომელმაც გაიმარჯვა ხალხის მიერ იყო არჩეული, ახლა უკვე მოლდოვის საზოგადოებრივი მაუწყებლის საკუთრებაშიც გადავა, რადგან ჩვენ ამ მემორანდუმის ფარგლებში მივეცით მსგავსი ანალოგის აშენების საშუალება და უფლება. Архитектурул проект Молдовис Мауцкабели адаптиребули сахита да матсе моргебули версиит гамоиқенებს. Инициатива тавад Молдовис Мауцкаблис წარმომადგენლებს ეკუთვნით, რადგან თბილისში სტუმრობისას ისინი პირველი არხის ახალი შენობის პროექტს გაეცნენ და მოიხიბლნენ იმ გაწეული შრომითა და ენერგიით, რაც ამ პროექტში იყო ჩადებული. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალოგი შენობა იქნება კიშინიოვშიც, მოლდოვაშიც. გარდა ამისა, ჩვენ ორივე საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოადგენთ ევროპის მაუწყებელთა კავშირის ერთ-ერთ ოჯახს და ჩვენთვის ეს სოლიდარობის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ინიციატივა თავად მოლდოვას ეკუთვნის. ჩვენც, ასე ვთქვათ, გაუწოდეთ მეგობრობის ხელი, რადგან ფინანსური პრობლემები ყველა საზოგადოებრივ მაუწყებელს ახასიათებს და ვფიქრობთ, რომ ნამდვილად ჩვენი ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია, საზოგადოებრივი მაუწყებლისთვისაც და ამ ერთი დიდი ერთიანობისთვის, რასაც ევროპის საზოგადოებრივი მაუწყებლობა ქვია. საქართველოსა და მოლდოვას რესპუბლიკას შორის არსებული ურთიერთობებისა და მრავალმხრივი თანამშრომლობის გათვალისწინებით მემორანდუმი ასევე გულისხმობს თანამშრომლობას სხვადასხვა მიმართულებითაც. ეს იქნება პროგრამები, დოკუმენტური ფილმები, ტრადიციების ამსახველი მედია პროდუქტების გაცნობა და გავრცელება, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის ხელშეწყობა და ასევე სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. Ჩვენ გადავწყვიტეთ ახალი პერსპექტივა მიუცეთ საზოგადოებრივ მაუწყებელს მოლდოვის რესპუბლიკაში, იმისთვის, რომ ის თანამედროვე და მიმზიდველი გავხადოთ როგორც მსმენელისთვის, ასევე მაყურებლისთვის და დარგის პროფესიონალებისთვის. საჭიროა მისი ინფრასტრუქტურის აღდგენა. უაღრესად მადლობელი ვარ საქართველოში ჩვენი კოლეგების და განსაკუთრებით თინათინ ბერძენიშვილის მეგობრობისთვის და ღიაობისთვის, რომელიც მათ ამ პროექტში გვაჩვენეს. Პირველი არხის ახალი შენობის არქიტექტურული დიზაინის შესარჩევ კონკურსში თბილ ქალაქ პროექტის პროექტმა 2017 წელს გაიმარჯვა. პროექტი 4 ძირითადი კრიტერიუმის მიხედვით შეირჩა: ფუნქციური მხარე, პრეტენდენტის გამოცდილება, პერსონალის გამოცდილება და მიწოდების ვადა. ასევე ქართული ტელემაუწყებლობის ისტორიაში პირველად პირველმა არხმა ახალი შენობის დიზაინისა და ვიზუალის შერჩევა საზოგადოების თითოეულ წევრს ანდო და გამარჯვებული პროექტი ონლაინ ხმის მიცემით გამოავლინა. არხის მენეჯმენტის აზრით პირველი არხის შენობა უნდა იყოს ისეთი, როგორიც საზოგადოებას სურს.